მამონტები ყინოსწინაპრები არიან. მათ სიცივე ძალიან უყვარდათ. ცხოვრობდნენ ისეთ ადგილებში, სადაც თოვლი და ყინული იყო. მამონტებს ძალიან რქელი ბედი ჰქონდათ, რომელიც სიცივეს არ ატარებდა და ყინვაშიც კომფორტულად იყვნენ. მამონტები ბინადრობდნენ ახლანდელი კანადის და ციმბირის ტერიტორიებზე. მათ დიდი ეშვები ჰქონდათ. ამ ეშვებით თოვლს და ყინულს ხდიდნენ, რათა საწველი ეპოვათ. მამონტები სიმაღლით ორსართულიანი სახლის ზომის იყვნენ. ძალიან უყვარდათ ბალახების და ფოთლების ჭამა. ადლეული ადამიანები მამონტებზე ნადირობდნენ, მისი ბეჭვისგან საცაცველს აკეთებდნენ, რომ გაცფარიყვნენ. ეშვებისგან ხოლსაჭკოებს ამზადებდნენ. გამოქვაბულებში გამპოვნია მამონტების ნახატები, რომლებიც ძველმა ადამიანებმა დახატეს. მამონტების გადაშენება სხვადასხვა მიზეზით გამოხდა. გამყინვარების შემდეგ დედამიწაზე დათბა. ამიტომ იმ ადგილებში, სადაც მამონტები ცხოვრობდნენ, თოვლიც გაღვა. მამონტებს საცხოვრებელი ადგილი აღარ დაცათ. ასევე მათ გადაშენებაზე გავლენა იქონია ნადირობამ. ბოლო მამონტები 4000 წლის წინ პატარა კუნძულზე ცხოვრობდნენ. დღესაც ბევრი ცხოველია გადაშენების პირას. მაგალითად ვეფხვი, მარტოქა, პოლარული დათვი, პილო, სელაპი. ამიტომ აუცილებელია მოვფრთხილდეთ გარემოს და ცხოველებს. მათ უნდა დავეხმაროთ და ბუნება აქ დავაბინძუროთ.